საშობაო ახალწლო განწყობა და ძალიან მიხარია რომ ბევრი ადამიანია გამოსული და ზოგადად ეს განწყობა 7 იანვრამდე ასეთ მდგომარეობაში იქნება ყველა ადამიანს, ვისაც სურვილი აქვს გამოვიდეს როგორც დედაენის ბაღში, ასევე ახალ აღმოჩენებულზე, ეს სასიამოვნო გარემო დახვდება. კახი ყოველდღურად გვარწმუნებს, რომ ის არის საუკეთესო მერი, თბილისის საუკეთესო მერი, თბილისელებმა ნამდვილად წინვალე და საუკეთესო არჩევანი გააკეთეს. არის შესანიშნავი გარემო, შესანიშნავი განწყობა და ყველა სურჩა რომ გამოვიდნენ თბილისის ქუჩებში და ესიამოვნონ ყოველთვის.